არგენტინელი მუშები ევროპელ კოლეგებს ეკონომიკურ კრიზისთან საბრძოლველად რჩევებს აძლევენ. 10 წლის წინ ქვეყანაში შექმნილი მძიმე ეკონომიკური ვითარების დროს მუშებმა სახელმწიფო დაწესებულებებზე კონტროლი დაამყარეს. არგენტინელები ევროპელ კოლეგებსაც მსგავსი ქმედებისკენ მოუწოდებენ. გრეგორი ლოპეზის განცხადებით, მათი გამოსვლები საბერძნეთისა და ევროპის იმ ქვეყნებისკენ მიმართული გზავნილია, რომლებიც ხელფასების შემცირებას, გადასახადების მატებასა და ევროკავშირის ტრილიონ დოლარად შეფასებულ დახმარების პაკეტს აპროტესტებენ. 2001 წელს, მაშინ როდესაც არგენტინის ვალები 95 მილიარდ ევროს აღწევდა, ლოპესის ხმამუშებთან ერთად ბამბის ქარხანაში დაახლოებით ერთი წელი უხელფასოდ მუშაობდა. ხშირად ქარხანას მთლიანად ვიკავებდით, რათა პროტესტი ამ ფორმით გამოგვეხატა. მართალია, გვეუბნებოდნენ, რომ ციხეში ჩაგვსვამდნენ, მაგრამ მე არ ვიცი კანონები, ვერავინ მეტყვის, რომ ადამიანის უნივერსალური უფლებების დაცვა, რომელიც სამუშაოს, საკვებითა და საცხოვრებლად უზრუნველყოფასაც მოიცავს, დანაშაულია. მაშინ არგენტინაშიც იგივე ხდებოდა, რაც დღეს საბერძნეთში. საერთაშორისო სავალუტო ფონდი კრიზისიდან გამოსასვლელად ქვეყანას ბიუჯეტის შემცირებას თავაზობდა, რაც არგენტინელმა მოსახლეობამ ქუჩებში გამოსვლით გააპროტესტა. თუმცა საბერძნეთსა და არგენტინას შორის პარალელები აფთავდება. მაშინ არავინ გამოჩენილა, ვინც არგენტინას ტრილიონი დოლარით დაეხმარებოდა, როგორც ეს საბერძნეთის შემთხვევაში მოხდა. თავისუფლად არგენტინის პრეზიდენტი კრისტინა ფერნანდესიც აღნიშნავს, რომ გაცრიზომების მიღება არასწორი ნაბიჯია და მან ევროპის დახმარების გეგმის მარცხის შესახებ ეჭვებიც გამოთქვა. მე თვალყურს ვადევნებ საბერძნეთში მიმდინარე მოვლენებს, როგორ ესმოდა მოსახლეობა თავს საფინანსო დაწესებულებებს. 2001 წლის არგენტინა გამახსენდა იგივე გადაწყვეტილებები, რამაც ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესება გამოიწვია. არგენტინის ეკონომიკის აღდგენა 2003 წლიდან ფერნანდესის მეუღლისა და ყოფილი პრეზიდენტის ნესტორ კირჩნერის ქვეყნის სათავეში მოსვლის შემდეგ დაიწყო.